რევაზ ლაღიძის პირველმა სამუსიკო სკოლა მარსებობის 90 წლისთავი გრანდიოზული კონცერტით აღნიშნა. სამუსიკო სკოლის ყოფილმა და ახლანდელმა მოსწავლეებმა სხვადასხვა კომპოზიტორთა კომპოზიციები ფორტეპიანოსა და გიტარის აკომპანიმენტის თანხლებით შეასრულეს. წარმოადგინეს ქართულ კომპოზიტორთა სიმღერები, როგორც ინდივიდუალურმა შემსრულებლებმა, ასევე გუნდებმა. გვიემაყება, რომ 90 წელი არსებობს სამუსიკო სკოლა 150 წლის ზესტაფონში. ესე იგი, ეს არ არის ცოტა და გვინდოდა, რომ აი ეს ჩვენი მიღწევები, ჩვენი წარმატებები რაღაცნაირად დაგვემთხვი ამ კვირეულისთვის და ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ 150 წლის იუბილის აღნიშვნაში. თან რაღაცა, ასე ვთქვათ, ჩვენი შედეგები დაგვედო, რითიც ხანდახან ვამაყობთ ხოლმე კიდეც და არც თუ ისე მოგრძალებული შედეგები გვაქვს. ამიტომ ეს არის ეხა ჩვენი შემაჯამებელი საღამო, რომლითაც წავდგებით საკმაოდ სერიოზული მაყურებლის წინაშე. როგორც ყოფილი მოსწავლეები ამბობენ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ სკოლის საიუბილეო თარიღის აღსანიშ კონცერტში მიიღო მონაწილეობა, რომელმაც დიდი როლი ითამაშა მათი მუსიკალური გემოვნების და შემოქმედებითი უნარების ჩამოყალიბებაში. რევაზ ლაღიძის პირველი სამუსიკო სკოლა ჩემთვის ნიშნავს ბავშვობის ტკბილწყლებს, რომელიც მე გავატარე ამ სამუსიკო სკოლაში. პირველად შევდგი ფეხი მუსიკალურ სამყაროში, რომელიც ჩემთვის აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, გარდამტეხი. და შემდგომ უკვე იმდენად ბევრ სფეროში წავედი, სხვაგან ჩავობარი, მაგრამ ისევ მუსიკას დაუბრუნდი. იმიტომ რომ რაც გულში მქონდა და რაც ამ სამუსიკო სკოლა მომცა, ის ვერ დავივიწყე და მაინც ბოლო-ბოლო იქამდე მივედი, მაინც მუსიკამდე. და რა თქმა უნდა, ძალიან დიდი წვლილი აქვს ამ სამუსიკო სკოლას ჩემთვის. ძალიან დიდი ღვაწლი აქვს. უღრმესი მადლობა ყველა პედაგოგს, ყველას მიულოცა 90 წლის იუბილეს. კიდევ მრავალი წელი ასე აღგეზარდოთ ბევრი და ბევრი წარმატებული მოსწავლეები. პირველ რიგში ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობაა, რადგან სწორედ აქ ავიდგი ფეხი, აქ ვეზიარე მუსიკის ხელოვნებას და ამდენი წლის შემდეგ ჩამოვედი, დავუბრუნდი ჩემს სანაცნობო სახლობო, უნდა დავარქვა, რადგან აქ ეს არის ჩემთვის ოჯახი. სწორედ აქ ავიდგი ფეხი, შევედი მუსიკალურ სამყაროში, სადაც მუსიკა ჩემთვის გახდა მთელი ცხოვრება. დღეს უკვე წარმოუდგენელია მუსიკის გარეშე ჩემი ცხოვრება. რა თქმა უნდა, გავყევი ამ პროფესიას, თუმცა მანამდე ჩაობარე ჯავახიშვილის ეკონომიკის ფაკულტეტზე, თუმცა მუსიკა იმდენად შემაყვარა მე ამ სკოლამ, რომ ვერ ვუღალატე. კონცერტის დასკვნით ნაწილში ომარ გველესიანის და რუსუდან კვატაიას დუეტმა მაცაცო სებისკვერაძის ორი სიმღერა მოწვეული კომპოზიტორის წინაშე შეასრულეს და განსაკუთრებული ოვაციებით დაიმსახურეს. დიდებული საღამო იყო და არაჩვეულებრივი პროგრამა ჰქონდათ. როგორი მომზადებული ბავშვები, ან თვითონ პედაგოგებიც, როგორ და არაჩვეულებრივი საღამო იყო. მე ვისურვებდი ღმერთმა 100 წლისთავზედაც მომიწიოს მოსვლა. მიყვარს ყველა ესენი. ყველა პროფესიონალია. ბედნიერებაა, რომ ჩვენ ასეთი პროფესიონალების კოლექტივი ყავს, რომ აი ყველასთვის სასიკადულოა ისინი. სამუსიკო სკოლის საიუბილეო თარიღის აღნიშვნას რეგიონის სხვადასხვა ქალაქიდან მოწვეული სამუსიკო სკოლის ხელმძღვანელები და პედაგოგები ესწრებოდნენ. მოწვეულ სტუმრებს შორის ასევე წარმატებული პიანისტი ვალერიან შიუკაშვილი იმყოფებოდა. პირველ რიგში მინდა მეულოცო ამ არაჩვეულებრივ ქალაქს ესეთი მნიშვნელოვანი საიუბილეო თარიღი და მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მაღალ პროფესიონალურ დონეზე დგას, იმ დონეზე, რა დონეზეც მე ჩემ ბავშვობაში მახსოვს ეს ქალაქი და ეს მუსიკალური სკოლა და
მინდა დიდი წარმატება უსურო, რადგანაც ძალიან მიყვარს, ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი მუსიკალური სკოლის პედაგოგები იყვნენ ჩამოსული სხვადასხვა რეგიონის. ძალიან საინტერესო არის ის, რომ მიუხედავად აი ამ რთული ვითარებისა, რაც ზოგადად ხდება, სკოლები კარგ დონეზე არის და ძალიან კაი ბავშვები არიან და მადლობა ყველა პედაგოგს და ქალბატონ თინას იმისათვის, რომ აი ამ ხელა შრომას არ იშურებს და აკეთებს მაქსიმალურს, რაც არის შესაძლებელი. რევაზ ლაღიძის სამუსიკო სკოლამ სიმბოლური საჩუქრები და მილოცვები მუნიციპალიტეტის მერის ვასილ გველესიარისგან და ფეროშენადნობთა ქარხნის დირექტორ გოჩა ქურდაძისგანაც მიიღეს.